Ივგენი მარგველაშვილი გერმანიაში დაიბადა 1927 წელს. იზრდებოდა ბერლინში. აქვე დაამთავრა სკოლა. 1945 წელს ომის დამთავრებისთანავე ტიტე მარგველაშვილმა წერილი მიიღო. მას ბერლინის საბჭოთა საოკუპაციო ზონაში იწოდნენ საგანგებო მოლაპარაკებაზე, რომელსაც ქართველ სამხედრო ტყვეთა ბედი უნდა გადაეწყვიტა. Ქართული სათვისტომოს ავტორიტეტული ხელმძღვანელი ტიტე მარგველაშვილი უყოყმანოდ მიჰყვა მიწვევას და რადგან მოლაპარაკების მონაწილეთა შორის დიდი ხნის უნახავს საყვარელ მეგობრებს, რაც მოედოდა, თავმოსაწონებლად თავისი 18 წლის ვაჟიც ივი მარგველაშვილი თან გაიყოლა. საბჭოთა საოკუპაციო ზონაში შესვლისთანავე მამაშვილი დააპატიმრეს და საქსენჰაუზენის ხანად უკვე გასაბჭოებულ საკონცენტრაციო ბანაკში გაგზავნეს. აქ გატარებული წელიწადნახევრის შემდეგ ივი მარგველაშვილი მოსკოვის გავლით თბილისში გამოაფრინეს, ხოლო ტიტე მარგველაშვილი დახვრიტეს. ასე აღმოჩნდა მშობლიურ კონტექსტიდან ამობლეჯილი ივი მარგველაშვილი სამშობლოში, მშობლების ქვეყანაში, რომელიც მშობლებს მეოთხე საუკუნეზე მეტი ხნის წინ დაედოებინათ. იგი ისე ამოაგდეს ცხოვრებიდან, თითქოს ვიღაცას მის მაგიად გადაეწყვიტოს, რომ ცხოვრება ის ადგილია, სადაც ცხოვრება არ შეიძლება. Ეს განაჩენი ციტატა ჟიზნ ეტო მესტ დე ჟიტ ნილზა არინა ცვეტაევას ომიდან არის სტრიქონი. ამ შეძახილის ავტორს ცხოვრებაში არ აყენებენ, მისი ადგილი მხოლოდ მწერლობაში. ივი მარგველაშვილი თვითონ ბედის წერის მიერ იქნა რეკრუტირებული ლიტერატურაში, წინასწარი გაფრთხილების გარეშე და უვადოდ. აი, ესე იწყება უკეთად ერთი რომანი მისი, მუცალი. მე წიგნის პერსონაჟი ვარ. ეს ნიშნავს, რომ კაცვარონთქვას მხოლოდ წიგნში ვარ შინ. არსებობით მხოლოდ ორ ყდას შუა ვარსებობ და ტელეფონის ნომრის მაგერ გვერდის ნომერი მაქვს. მხოლოდ წიგნს აქვს თემა, ასევე წიგნის მობინადრეებსაც. მარგველაშვილის თემა ის არის, რომ მას აქვს თემა. ეს არ არის ტავტოლოგია. მას აქვს თემა, რადგან ბედმა ცხოვრებიდან, რეალური ცხოვრებიდან ტექსტში, ონტოტექსტში მოისროლა. Persona მარგველაშვილი, პერსონაჟ მარგველაშვილად აქცია. და სწორედ ეს ცხოვრებიდან წიგნში ჩაგდებულობა არის კიდეც მარგველაშვილის თემა. ანუ კეთ თემა ონტოტექსტისა მარგველაშვილის მონაწილეობა. პერსონაჟი მარგველაშვილი წერალია. მაინც რაზე წერს და ვისზე წერს? იგი წიგნის პერსონაჟი წერს წიგნებს წიგნების პერსონაჟებს. თითქოს ესეც უცნაურია, მაგრამ რას იზამ? Cela libre, როგორც თვითონ ამბობს. არის გარეგანი ემიგრაცია და შინაგანი ემიგრაცია. ორი ემიგრაციის სახე ჩემთან კვანძდება. არი კვანძდება პერსონიფიკაცია ამ კვანძეს. გარეგანი ემიგრაციის წარმომადგენელი და შინაგანი ემიგრაციის წარმომადგენელი. მე მიხვდი, რომ აქ რაღაცა არის ჩემთვის საძებარი და ჩემი ძე ლიტერატურა დავამუშავა ესეთი ყველაფერი. Да, да. მე მიხვდი, რომ ეს სინთეზი ამ ორი სხვადასხვა ემიგრაციისა არის ჩემი საქმე. მე სხვა ტიპს ეგორგნი, იმიტომ რომ მე ესე იგი აი ის რაც მე ვიყავი ესე იგი უცხოეთიდან მოსული იქა, აი ეს რაღაცა ისეთი რაღაცა იყო, რომ აი ვერ დავალებით არი ამაზე ტიპს. ეხლა რა არის? ამაში არ უნდა ეგონოთ ეხლა პატრიოტული და რაღაც ისეთი სიყვარულების ისა. არა. იმიტომ რაც მამისა იყო, სამშობლოსა იყო, არა. ეს იყო რაღაცა ჩემთვის unheimlich, რა, ესე იგი, უნდა ძალიან უცნაური და უცნაური. იმიტომ რომ ვაქციული ვიღავი იქიდან და იქიდან არის
იქიდან უგრაჟვალა აფასნასტ. აი ეს აი ასე ნეგატიური მასი პრიზმაში დავინახე აი ეს ესა გავლობა იქიდან